ერთი ასპექტია საკმაოდ ვრცელი რეზოლუციიდან ჩვენ სტუმართან ერთად შევეცდებით ჩვენთვის ყველა მნიშვნელოვანი ასპექტის შეჯამებას პირდაპირ ეთერში ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს პროექტების დირექტორი გიორგი კაჭარავა არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა გიორგი, მადლობა თქვენი დროისთვის. ბანუ გიორგი, რადგან დრო საკმაოდ ცოტა გვაქვს და საკითხები საკმაოდ ვრცელია სასაუბროდ, რაც ჩვენ ამოვიღეთ ამ რეზოლუციიდან, მე თქვენ გთავაზობთ ესე ვთქვათ ასეთი თამაშის წესს, წავიკითხავ იმ მონარიდებს, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და მე თქვენგან უკვე მოვისმენ შეფასებას, თუ თანახმახართ ამ თემაზე. მაშინ მოდით გავაგრძელოთ იმით, რაც ესე ვთქვათ დაიწყო ბატონმა გიორგი ქობულიამ, ეკონომიკის მინისტრმა. ეს არის ევროპარლამენტის ესე ვთქვათ რჩევა საქართველოს მთავრობისადმი, რომ ასოცირების დღის წესრიგის შესასრულებლად არჩიოს შესაბამისი უნარების მქონე კადრები და ისინი დანიშნოს ყველა საჭირო სტრუქტურულ ერთეულში სამინისტროების დონეზე. მათ შორის მე პირადად ასე ვთარგმნი ამ შენიშვნას, რომ ამ ეტაპზე ასეთი კადრების ნაკლებობას ამჩნევს ევროპარლამენტი. როგორია თქვენი ინტერპრეტაცია და ეთანხმებით თუ არა ამ შენიშვნას? მოწვევისთვის ბატონმა მინისტრმა ახსენა საბაზისო კვალიფიკაციის დონე, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ ევროპარლამენტს აქ იმ კადრებზე საუბარი, რომელიც ევროინტეგრაციის მიმართულებით მუშაობს. მოგახსენებათ, რომ კვალიფიციური კადრის პრობლემა არის არა მარტო სახელმწიფო სექტორში, ბიზნეს სექტორშიც, და ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გასააქტიურებელია მუშაობა, გასაძლიერებელია თავად ადამიანური რესურსების დეპარტამენტი თითოეულ სამინისტროში, ვინაიდან მათ უნდა იცოდეთ ყველა ღირებული კადრის შესახებ ინფორმაცია ქონდეს, და ასევე კადრებს უნდა ქონდეთ სტაბილურობის შეგრძნება, თუნდაც აი მინისტრის ცვლის შემთხვევაში მინიმუმ დეპარტამენტის დირექტორის დონე უნდა იყოს შენარჩუნებული, იმიტომ რომ ამ კადრებს აქვთ ინსტიტუციური მეხსიერება და ეს არის სისტემის ძგრადობისთვის აუცილებელი. გარდა ამისა, თქვენ ახსენეთ ევროპარლამენტის მიერ აღნიშნული საკითხი და არამოწონებული სამინისტროების შემცირების თაობაზე, მე ვფიქრობ, რომ თავად ენერგეტიკის სამინისტროს გაერთიანება ეკონომიკასთან არ იყო ფლათ მართებული გადაწყვეტილება, ვინაიდან არის ძალიან ბევრი ვალდებულება შესაძლებელი ენერგეტიკის კუთხით, ენერგო ერთიანებაში გაწევრიანების გამო, რის გამოც შეიძლება შეიქმნეს ძალიან დიდი ადამიანური რესურსის ნაკლებობა ენერგეტიკის კუთხით. ამაზე მე ვფიქრობ, კი, რეზოლუციაშიც აღნიშნული არის, რომ ასე ვთქვათ ევროპარლამენტი ითვალისწინებს იმ ასე ვთქვათ მოცემულობას, რა მოცემულობაც შეიქმნა 14-დან 11-მდე სამინისტროების შემცირებასთან დაკავშირებით. კმაყოფილიც არის გარკვეული რაღაცებით ევროპარლამენტი. ერთ-ერთი არის ის, რომ ევროპარლამენტი აღნიშნავს, რომ ევროკავშირის ბაზარზე გადის ახალი ტიპის პროდუქტები, რომლებიც ადრე არ იწარმოებოდა ან ექსპორტოზე არ გადიოდა ევროკავშირის ბაზარზე. თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია, რა ტიპის პროდუქტებზე არის საუბარი? თქვენ მაინც ესე ვთქვათ ბიზნეს საბჭოს ფარგლებში ალბათ გაქვთ შეხება უშუალოდ ბიზნესთან. უღრესი მადლობა, საინტერესო შეკითხვა. ძირთად მაინც არის სასოფლო სამეურნეო პროდუქციაზე საუბარი, არის ახალი მიმართულებები, ეს არის შეიძლება ითქვას ნუში, ასევე ზეთის ხილის წარმოება მნიშვნელოვნად ვითარდება ჩვენთან, ეს არის რაღაც ახალი მიმართულებები სოფლის მეურნეობის კუთხით. თუმცა აქვე არის აღნიშნული, რომ საინტერესოა ის მიმართულებები, რომელიც არ არის მხოლოდ სოფლის მეურნეობის კუთხით, დივერსიფიკაცია. ამ მხრივ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭომ ინტენსიური მუშაობა დაიწყო ევროკავშირის ქვეყნებთან. მაგალითისათვის ჩვენ შეიძლება ვთქვათ ერთ-ერთი კომპანია A-Solar-ი, რომელიც იწყებს მზის პანელების წარმოებას ქუთაის ინდუსტრიულ ზონაში, ეს არის ძირითადად გერმანული კაპიტალით შექმნილი და აქედან მოხდება ექსპორტი უკან ევროკავშირში და სხვა ქვეყნებში, მათ შორის შესაძლოა იყოს საუბარი ჩინეთის ბაზარზეც. ამიტომ მსგავსი მიმართულებები არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნებისთვის, რაც დამატებით ხელს შეუწყობს ევროპული გამოცდილების შემოტანას ჩვენს ქვეყანაში, ინვესტიციებს და კადრების გადამზადებას. დიახ, დივერსიფიკაციაზე რადგან ვსაუბრობთ და ნამდვილად თითქმის ყველა მიმართულებაში არის ხაზგასმული, ესე ვთქვათ, ამ დივერსიფიკაციის მნიშვნელობა ამ რეზოლუციაში. ერთ-ერთი რაც არის ასევე არის ენერგეტიკის სფეროში. აი თქვენ რომ თქვით, რომ კიდევ დაუბრუნდებითო ენერგეტიკის სფეროს, ნამდვილად დასაბრუნებელი არის ეს თემა, მით უმეტეს რომ გაერთიანების ენერგეტიკულ გაერთიანების ხელშეკრულების ხელმოწერასთან ერთად დგება მთელი რიგი ვალდებულებები,
რაცუნდა შეასრულოს საქართველოს და საკმაოდ ფუნდამენტური ცვლილებები ელის ენერგეტიკის სექტორს. აქ სწორედ აქედან გამომდინარე სავარაუდოდ არის ის, რომ საკმაოდ ზოგადი არის ის რჩევებიც, რაც აქვთ თუ არ ჩავთვლით სუბსიდიების შემცირებას, რომელიც არ არის ზოგადი რჩევა, მაგრამ ძირითადად საუბარი არის სტრატეგიის მომზადებაზე, გეგმებზე, მიზნებზე და ასე შემდეგ. რამდენად ხართ თქვენ ჩართულები ამ პროცესებში? მოგახსენებთ, 22 ნოემბერს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო ბრუსელში აკეთებს მოხსენებას განახლებათ ენერგიებზე და ენერგოეფექტურობაზე, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა. გარდა ამისა, არის ნახსენები ენერგოსტრატეგია. სამინისტროს აქვს მომზადებული სხვადასხვა მხარდამჭერებთან და დონორებთან ერთად ენერგეტიკის სტრატეგია 2016-2025 წელი, რომელიც ჯერ არ არის მიღებული. სამწუხაროდ გვაქვს ახლა სიტუაცია ქვეყანაში, რომ ფრაგმენტულად ვითარდება რაღაც მიმართულებები, არის რაღაც საკანონმდებლო დაახლოებები, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ენერგოსტრატეგია. გვაქვს რაღაც მნიშვნელოვანი ვადები, 31 დეკემბრამდე არის განახლებათ ენერგიების კუთხით კანონი მისაღები, ასევე ენერგოეფექტურობასთან კუთხით სამი დირექტივა არის შესასრულებელი და ასევე ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხი, რომელიც არის ენერგოგაერთიანების ხელშეკრულებაშიც ნახსენები, არის ის, რომ საქართველო არის იზოლირებული ბაზარი ენერგეტიკის. ეს იმას ნიშნავს, რომ ჰაერივი ჭირდება ჩვენ ქვეყანას კავშირი ევროკავშირის ქვეყნებთან. ეს შესაძლოა იყოს თურქეთის ტრანზიტული მარშრუტები, აქაც არის ნახსენები, რომ აუცილებელი არის ამ მიმართულებითაც მოძრაობა. დიახ, ეს შესაძლოა იყოს თურქეთის მეშვეობით, რომელიც Black Sea Transmission Line დამთავრდა ეს პროექტი 2013-ში, თუმცა თავად თურქეთს არ აქვს განვითარებული შიდა ქსელი და ამიტომ ამ მიმართულების გამოყენება შესაძლებელი პერსპექტივაა. და ძალიან საინტერესო პროექტზე დავიწყე ჩვენ მუშაობა, პირდაპირი დაკავშირება საქართველოს რუმინეთთან ან ბულგარეთთან ელექტროკაბელზე. ეხა არის ტექნიკურ ეკონომიკურ დასაბუთების პროცესში ვართ და შემდგომ ნახოთ, უკვე დადგენილია, რომ ტექნიკურად შესაძლებელია ამ პროექტის განხორციელება, საუბარი მიდის ფინანსურ მოდელირებაზე და შემდგომ ვფიქრობ, რომ ეს თუ დადასტურდა, რომ ფინანსურად მომგებიანი იქნება, გეოპოლიტიკური მნიშვნელობის პროექტს მივიღებთ. ძალიან საინტერესო პროექტია, იმედია, როდესაც უკვე იქნება დასაბუთება ჩვენთან მოხვალთ ამ პროექტზე სასაუბროდაც, იმიტომ რომ ნამდვილად ესეთი სიახლეა. გარდა ამისა, გარდა ამისა, ეს პროექტი მოგცო შესაძლებლობას, რომ ჩვენ დავასტაბილოთ ჩვენი ქსელი, ენერგოქსელი, სამთავში შესაძლებელი იქნება ელექტროენერგიის იმპორტი ევროკავშირიდან, მით უმეტეს იმის გათვალისწინებთ, რომ 3 საათიანი სხვაობა გაქვს სამთვის პერიოდში და 12 საათის შემდეგ არის რამდენიმეჯერ არის ნახსენები რეზოლუციაში ენერგოუსაფრთხოება და ენერგოდამოუკიდებლობა, ანუ ეს აქცენტები საკმაოდ მკვეთრად არის დასმული. და ამ პროექტით საქართველო ხდება კონტრიბიუტორი ევროკავშირის ენერგოუსაფრთხოების, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, ჩვენ შეგვიძლია ამ პროექტით დავეხმაროთ ევროკავშირს თავისი ახალი მიზნის მიღწევაში, რომელიც არის 2030 წლისთვის განახლებათი ენერგიის ოდენობა უნდა იყოს 32% არანაკლები მოხმარება და ვინაიდან საქართველოში დაახლოებით 91% არის განახლებადი ენერგია. ამიტომ შეგვიძლია მნიშვნელოვანი ცვლილება შევიტანოთ ევროკავშირის ამ მიზნის მიღწევაში. დიახ, და თუ რეგიონს შევხედავთ და კიდევ რუსეთის ფაქტორს გავითვალისწინებთ, კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს ამ პროექტს. და ბოლოს, ყველა ამ მიზნის მისაღწევად მინდა რომ შევხედოთ უფრო ფართო კონტექსტსაც. ეს ფართო კონტექსტი არის პრაქტიკულად ერთ აბზაციან რჩევაში გადმოცემული და რეალურად ჩვენთვის ეს ეხება კორუფციის ნაწილს, სადაც აღნიშნული არის, რომ და საშუალო დონეზე კორუფცია პრაქტიკულად აღმოფხვრილია და ამას საერთაშორისო ინდექსები და რეიტინგებიც აჩვენებს, თუმცა კვლავ პრობლემად რჩება ამ რეზოლუციის მიხედვით მაღალი დონის ელიტური კორუფცია და აქ მთავარი რჩევა არის სასამართლო სისტემის გამართვა, ანტიკორუფციული კანონმდებლობის გამართვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენად არის ეს კონტექსტი, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ბიზნეს გარემოსთვის და დასავლური ტიპის ინვესტიციების მოზიდვისთვის საქართველოში, რაც ასევე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, არამხოლოდ ექსპორტი, არამედ ინვესტიციების მოზიდვა. რა თქმა უნდა, დაკეთახმებით. თავად დემოკრატიული ღირებულებები და ასევე კანონის უზენაესობა, სახელმწიფო შეზღუდვები, კონკურენცია არის ასოცირების შეთანხმების ნაწილი და არამხოლოდ ეკონომიკურ ბლოკს მოიცავს, როგორც მოგეხსენებათ. და იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს სათანადოდ ვერ გაართვა ამ მიმართულებებს, თავი შეიძლება რაღაც რისკის
Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, საინტერესო თემები დაანონსეთ და იმედი მაქვს, რომ ამ თემების განვითარების კვალდაკვალ კიდევ არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმარი. ეს იყო გიორგი კაჭარავა, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს პროექტების დირექტორი, ანალიტიკის პირდაპირ ეთერში. ევროპარლამენტის რეზოლუცია და ასოცირების დღის წესრიგი შესრულება და ამ პროცესთან დაკავშირებული გამოწვევები იყო ჩვენი საუბრის მთავარი თემა. ფიქრობ, საკმაოდ სრულად გავაანალიზეთ ყველა ის ასპექტი, რაც ანალიტიკის მაყურებლისთვის განსაკუთრებით საინტერესოდ ჩავთვალეთ. Gün sağlamında